მოგესალმებით, ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეიძლება შევქმნათ სიმღერა ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, ანუ შევიყვანთ ჩვენ სასურველ ტექსტს ქართულად, ინგლისურად, ან ნებისმიერ ენაზე და ანუ ვამღერებთ ხელოვნურ ინტელექტს. პირველ რიგში უნდა გადავიდეთ Play Store-ში და ძებნაში ჩავწეროთ Suno. ესეთი აპლიკაცია არის, რომელიც უფასოდ გვთავაზობს, მაგალითად, დღეში შეგვიძლია 3 სიმღერის შექმნა. შევდივართ Play Store-ში, ვწერთ Suno-ს და ვიწერთ აი ამ აპლიკაციას, ვაჭერთ ინსტალაციას. ველოდებით მის გადმოწერას. საკმაოდ კარგი აპლიკაცია სიმღერის შექმნისთვის უფასოდ. აი გადმოვიწერეთ უკვე და შეგვიძლია უკვე გავუშვათ. აქ შეგიძლიათ ავტორიზაციის გავლა Gmail-ით, Microsoft-ით, Discord-ით, Facebook-ით ან ნომრით. მოდი გავივლი ავტორიზაციას Gmail-ით. აქ სასურველ Gmail-ს. დავეთანხმოთ. დავნილდებით რამოდენიმე წამი, რის შედეგად უკვე ჩაიტვირთება აპლიკაციის გვერდი და შეგვიძლია დავსკიპოთ და გადავიდეთ უკვე აპლიკაციაში. აი გადავედით აპლიკაციაში, აქ არის ესეთი ხილაკი, მუსიკის ნოტი, ვაჭერთ მასზე და შემდეგ აქ გვაქვს ორი არჩევანი. სიმღერში თუ შევიყვანთ მაგალითად საქართველოს თუ დავწერ, იმღეროს უკვე საქართველოსზე ავტომატურად მისით დაამატებს რაღაც ტექსტს. მაგრამ ასევე გვაქვს custom-ში უკვე რასაც ჩავწერთ, ავტომატურად იმას იმღერებს. აქ უკვე შეგვიძლია დავწეროთ ქართულად, მაგალითად ჩემ შემთხვევაში დავწერ გამოიწერე ისწავლე მეტის YouTube არხი. აი ესე. ნუ ახლა ეს უბრალოდ შევიყვანეთ, თქვენ შეგიძლიათ სასურველი ტექსტი ჩაწეროთ აქ, ნებისმიერი სიმღერის ტექსტი მოიძიოთ, არსებული მუსიკის ტექსტი. ქვემოთ ჩამოვართ. უკვე აქ ავირჩევთ მამაკაცის ხმაზე გვინდა, ქალის ხმაზე გვინდა, ანუ ქალის male vocal, ანუ მამაკაცის ხმა, female vocal. მოდი ავირჩევ female vocals, ანუ ქალის ხმაზე და აქ ავირჩევთ კატეგორიას, აქ არის რეპი, სინთეზი, პოპი, hard rock-ი და ასე შემდეგ. მოდი ავირჩევ მაგალითად pops და ვაჭერ ნუ ტექსტი ახლა ძალიან პატარა არის, მაგრამ შეგიძლიათ სასურველი სიმღერის ტექსტი ჩაწეროთ ან თქვენი შეყვანილი ტექსტი რა. ვაჭერთ ქვრივ ხილაკს, ველოდებით უკვე შექმნას. აქ შემოგთავაზებს 2 ვარიანტს ან 3 ვარიანტს და შეგვიძლია უკვე ავირჩიოთ ამ 2 და 3 ვარიანტიდან სასურველი, რომელიც მოგვეწონება. ველოდებით შექმნას. შექმნა დასრულებულია, შეგვიძლია უკვე დავაჭიროთ რომელიმეს, მაგალითად აი აქ და ჩავთოთ და მოვუსმინოთ რა გამოგვივიდა. მოდი ვნახოთ მეორე. ანუ იმღერა ის ტექსტი, რაც ჩვენ შევიყვანეთ, შეგვიძლია უკვე დიდხნიანი გაგვეშვა და უკვე ჩვეულებრივად ვახერხებდით ანუ იმ ტექსტის საკითხვას და უფრო დიდი გამოგვივიდოდა. თუ მოგვეწონება, მაგალითად ჩავრთავთ, დავაჭერთ 3 წერტილს და აქ არის download ღილაკი, რის შემდეგაც უკვე გადმოვიწერთ აი ამ ვერსიას, რასაც ჩვენ შევიყვანთ. სულ ეს იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია. გამოიწერეთ ისწავლე მეტის YouTube არხი და თქვენ არ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილები და ასევე ვლოგები.